ნუ ერთმა კაცმა მოყვა ისტორია, ახლა ეგ ჩემი ისტორია რა. 40 გრადუსის სიცხე იყო, გაგანია აგვისტოში, ხო, აგვისტოში. ხო და იმაშობა რა ქვია? აუ, დათავარ. 50 ლარი მოიგეთ წინათყოფნაში, იანიკო, გილოცავ. არ ნერვიულობ, ეგ. პირველად ვარ თუ არა, აბა მეორედ მესამედ. მერე რა ბექას პირველად არის ჟიურიში, აგე ნერვიულობ? აქ ჟიურში თუ არა ესეც. ჟიურში ხო ცოტა ნუ ინერვიულებ. მინდა ცოტა ხანი ჟიურიში ჩაჯექი. მოდი ჩემ ენაცვლო. ა? ჩემ ენაცვლო. ნერვიულობს, რა ჩვენ გვანერვიულებს უფრო. არა, ჩართე მინდი კაც, რაც იქნება იგი იქნება. ანუ თამაშობთ ასლარზე. კი კაცო. რა არის აბა? სანერვიულო ამიკო, აბა? მიდი ამიკო. 3 2 1. ხო და რას ვხობოდი კაცო? იგი რა ქვია, 40 გრადუსის სიცხე იყო აგვისტო, გაგანია, გაზაფხული არის. ხო და კაცმა მოყვა რომ იგო რა ქვია. ზაფხული აგვისტო. ხო, მაგი ხო მახსოვს. ეუ. ვაიმე რას დათავარ. ხო, გამახსენდა კაცო. იგი რა ქვია, ბიძა მამაჩემსო მოუშალეო ნერვებიო, ხო და ისე მაგრა მოუშალე ნერვები, ისე მაგრაო, ხო დამამბაო სიცხეშიო. არც წყალი მქონდაო, არც იგი არაფერიო და თან დეიბარაო სახლშიო, რომ არავინო არ მიეკაროს ამბობს, სანამ მე არ მოვალო. ხო და მე ვიდაო ბიძაჩემიო ახლაო, ხო და ბიძაჩემს გაახარებს ღმერთიო, ჩეროში გადამამბაო სიცხიდან. რატო არ გეცინებათ? ხო და ვაიმე ფეხები განკალოს მართლა გეუბნები. 100 ლარი მოიგე, აიღე ახლა 100 ლარი. მე მგონი გაანებე კანკალას. მე მგონი მიგიხდის რა, ეს არის შენი სტილია ეგეთი, სტილია. რა სტილი მართლა ხუმრობის ის არის რა ქვია. არა, არა, მართლა ცუდად არის ადამიანს ხო ატყობ ხო. მართლა? კი. არა, მე მგონი თამაში. არ მადოს ახე ეს. სანამ დავარდა ძირს, მე მგონი. ხო და მოდი ავიღოთ 100 ლარი, მე მგონი ახლა. ხო, ევიღოთ მე. კი ბატონო, გავაღოთ წემი დროულად და სასწრაფო დავახვედროთ გასასვლელში მეგობრებო. ანუ საბოლოო გადაწყვეტილება მითხარ, შეწყვეტ, შევწყვიტავ თამაშს, გავაღოთ, მართლა ნერვიულობს ადამიანი რა გჭირდა? სახლს სასაცვლელი ფული არა მაქვს, მაგას მაინც შევჭირ. რას მაბა როგორ არა 100 ლარი გაქვს, შეხედე რამდენი აბა გავაღოთ. კი ბატონო.